toți azamters, șețule pe pere, catetr de ba irgule la pere. Ațiu de ba, șe mă goas haus care, am o la pers, meu ure pânturale. Tan ber de ba, pune ba da zeța, am drosem zețchi, ucio loch de ba. Roța irgule ara perit pe ba, am dros vici, te kem perit geba. Სიცივისგან შიშულდებიან ხეები, როგორ ნაზად ირთვებიან ფერები. ამ დროს მინდა ეს სიგიჟე აღწერო, გაყინული თითებით რომ დავწერო. შორით მოსჩანს გაზაფხულის სულელი, მე კი მაინც მხიბლავს ზამთრის სურნელი. როცა მთებზე თეთრი თოვლი დნება, დეკემბრის თვე ყველას.